ბრიუსელსა და თბილისში გრძელდება უმნიშვნელოვანესი მოლაპარაკებები საქართველოს ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ქვეყანაში არსებული უმძიმესი პოლიტიკური კრიზისის დასაძლევად. ბრიუსელში მთავარი მომლაპარაკებელი ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელია, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრს ორჯერ შეხვდა. მოლაპარაკება მძიმედ მიმდინარეობს და ეს ღარიბაშვილის კომენტარიდანაც ჩანს. ჩვენ ვართ მოწოდებული იმისთვის, რომ რა თქმა უნდა გამოსავალი ვიპოვოთ, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ეს არ მოხდება ჩვენი სახელმწიფოს ინტერესების ხარჯზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მზად, რომ სამართლიანი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იქნას მიღებული. ეს უნდა იყოს ყველასთვის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად მისაღები კომპრომისი, ასე ვიტყოდი. ჩვენ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ რეგიონში შექმნილი ფონი, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი განსაზღვრელი იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ამჟამად უნდა ვიყოთ დაკავებული იმ გარე საფრთხეებზე გამკლავების, მოძიების გზებით, შიდა კონსოლიდაციით და არა ვთქვათ იმ კრიზისში შეყვანით პროცესის რა სიტუაციას არის დღეს. ბრიუსელის პარალელურად ქართულ ოცნებასა და ოპოზიციურ პარტიებს შორის პოზიციების დაახლოებას თბილისში ევროპული საბჭოს პრეზიდენტის სპეციალური წარმომადგენელი კრისტიან დანიელსონი ცდილობს. შვედი დიპლომატი 12 მარტიდან საქართველოშია და დახურულ კარს მიღმა საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, მართველ პარტიას და ოპოზიციას რამდენჯერმე შეხვდა. სანამ მოლაპარაკები მიმდინარეობს, ყოველთვის ველოდებით, რომ შეთანხმება მოხდება. ცხადია, რაც თავარია, ეს შეხვედრა იყო ძალიან კონსტრუქციული, ძალიან, ჩემი აზრით, ყოველმხრივ მოიცავდა ყველა იმ თემას, რომელზეც ჩვენ საუბრობდა, რამაც გამოიწვია დღევანდელი კრიზისი. პროგრესი ნამდვილად არის განხილვებში, მაგრამ ჯერ არ არის ეს ის ნიშნული, რაზეც შეთანხმება შეიძლება შედგეს. ეს უნდა ვიცოდეთ ყველამ. შინაარსობრივ დეტალებზე ვერ შევალ, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ გარკვეული პროგრესი გვაქვს. საქართველოში პოლიტიკური კრიზისის დაძლევის ევროპული საბჭოს პრეზიდენტის საგზაო რუკა ასე გამოიყურება. ამბიციური საარჩევნო რეფორმა, კანონის უზენაესობა და სასამართლო რეფორმა, პოლიტიკური მართლმსაჯულება, პარლამენტში ძალთა გადანაწილება, პოტენციური ვადამდელი არჩევნები და მზადება ადგილობრივი არჩევნებისთვის. მიაღწევს თუ არა ამ უმწოვეს საკითხებზე საქართველოს პოლიტიკური კლასი კომპრომისს, ეს ახლო მომავალში გაირკვევა.